ჩვენს სტუდიას სტუმრობს საფეხბურთო კლუბ თბილისის დინამოს კაპიტანი დავით ხირტლაძე. მოდი პირველ რიგში ეს ჩემპიონობის სეზონი და საჩემპიონო სეზონი რო შევაჯამოთ და მერე უკვე კონკრეტიკაზე გადავიდეთ. გამარჯობათ, მივესალმებ პირველ რიგში თქვენს მსმენელს. Დიდი მადლობა მოწვევისთვის. ხო, ძალიან რთული სეზონი იყო, როგორც აღნიშნე, ბოლო ტურში მოახერხეთ მხოლოდ ოფიციალურად გაფორმება ჩემპიონობის, ამიტომ ბოლომდე დაძაბული და საინტერესო იყო ძალიან ჩემპიონატი და მოხარულები ვართ მთლიანად დინამო რომ ჩემპიონობა მოახერხეთ და მე-19-ით მოუტანეთ დინამოს საქართველოს ჩემპიონის ტიტული. დავით, აი ბოლო ტურში მეტოქე ყავდათ საფეხბურთო კლუბი გაგრა. დაძაბული მატჩი გამოვიდა 2-1 მოიგეთ. აი მეტოქეზე რა სიტყვი და რამდენად ასე ვთქვათ შეგაკალათ თავი თუ შეიძლება ეს სიტყვა ვიხმაროთ. ხო, საკმაოდ დაძაბული თამაში გამოვიდა 2-0-ზეც არ მოგცნეს მოდუნების საშუალება და ბოლომდე იბრძოლეს 2-1 დამთავრდა საბოლოოდ და კი, აი მათას ცხრილიდან გამომდინარე ძალიან ჭირდებოდა სამი ქულა, რომ ოფიციალურად ისინი დარჩენილიყვნენ და გადათამაშება აღარ ეთამაშათ პლეიაუთი და აქედან გამომდინარე ბოლომდე დაიხარჯნენ ბიჭები და ამ აქედან გამომდინარე კიდევ უფრო სასიამოვნო რა ჩვენ ეს გამარჯობა მოახერხეთ და ჩემპიონობა. დავით, ესე იგი სეზონის განმავლობაში ერთი პერიოდი ერთ ეტაპზე ხარაკულიანი უპირატესობა ჰქონდა ბათუმის დინამოს თბილისის დინამო და ბათუმის დინამო რომელიც მოქმედი ჩემპიონის რანგში ატარებდა ამ სეზონს ხო გრამოხთა გუნდში გია ჭიაბრიშვილი მოვიდა გიორგი ჭიაბრიშვილმა ჩაიბარა და საკმაოდ ჩამორჩენა ჰქონდა დინამოს მისი ჩაბარების მიუხედავად გუნდის მაგრამ აი წეგანაც საუბრობდით ხო ჩვენ ერთ შემოსვლამდე აი რა მოხტი შემოიტანა გუნდში რა განწყობა რო აი რამ დააკაჩინა დინამოს პირველ რიგში აი სხვაობა ხო მოვიდა ჭიაბრიშვილი მოვიდნენ რამოდენიმე ფეხბურთელი იმრანი მოვიდა ტაბიძე ძალიან გამოცდილი ფეხბურთელი რომელიც დაგვეხმარა რომ აი ეს გასახდელის დალაგებაში ასე ვთქვა ჭიაბრიშვილთან ერთად ძალიან დიდი გამოცდილება მოიტანა სამ ფეხბურთელებს თვითონ გიამაც რომ მოიტანა ის თავდაჯერება და ის რწმენა რაც ბიჭებს ძალიან ახალგაზრდა გუნდია და ამ ახალგაზრდა გუნდს ჭირდებოდა ეს თავდაჯერება და რწმენა რომ ჩვენ შეგვიძლია ნებისმიერი მატჩის მოგება საქართველოს ჩემპიონატში და ნებისმიერ მეტოქესთან უნდა ვიყოთ ფავორიტები და ამ ყველაფერმა მოიტანა ის თავდაჯერებაც რომ ჩვენ რეალურად შეგვეძლო ამ 9 ქულის დაკაჩვა ასე ვთქვათ და ჩემპიონობა და ეს ჩემპიონობა არ იყო სიტყვაზე ვთქვათ გადასადების შემდეგი წლისთვის და მოდი ეს 3-4 თვე გამოვიყენოთ იმისთვის რომ შემდეგი წლისთვის ვიყოთ მზად არა ჭიაბრიშვილის მოსვლის დღიდან მან მოიტანა ის ამბიცია რომ დინამო არის დინამო და ყოველთვის უნდა იყოს ნომერ პირველი და აქედან გამომდინარე ჩვენც მოგვეცა ეს თავდაჯერება და შევძელით რომ აი ეს მოგვეხერხებინა და საბოლოო ჯამში ხო რამდენი ქულა მოკაჩეთ და პირიქით 4 ქულიანი ჰანდიკაპით მოვიგეთ ჩემპიონატი. კი, იმიტომ რომ შევახსენებ ჩვენს რადიო მსმენელს და Facebook მაყურებელს, რომ აი ბოლო ტურში დინამომ გაგრას მოუგო 2-1, ხოლო აი ბათუმა უკვე საკუთარ მოედანზე ქუთაისის ტორპედოსთან ვერ შეძლო გამარჯობა და ფრედ დაასრულა 2-2 დაპირისპირება. დავით, საინტერესო იქნება შენგან ზოგადად შეფასება მიმდინარე სეზონის, ანუ მარტო დინამოზე არ არის საუბარი. რამდენად საინტერესო წარიმართა შენი გადასახედიდან ეს მიმდინარე საფეხბურთო სეზონი ეროვნული ჩემპიონატი და დონე იწევს თუ არა ზემოთ ამ გადასახედიდან. ხო, ძალიან საინტერესო იყო, როგორც აღნიშნეთ თავიდან, რომ ბოლომდე დაძაბული რო არის, არ იყო მარტო საჩემპიონო ბრძოლა დაძაბული, იყო მესამე, სამეულისთვის, ოთხეულისთვის, გასავარდ ზონაშიც ძალიან დაძაბულობა, ანუ ლოკომოტივი ადრე გამოეთიშა სამწუხაროდ ძალიან ამ ყველაფერს, მაგრამ დანარჩენი 3-4 გუნდი სული ბრძოდა პლეი-აუტში, არ მოხვედრაზე და ასე შემდეგ და აქედან გამომდინარე ძალიან დაძაბული ჩემპიონატი იყო, ძალიან საინტერესო მაყურებლისთვის ვინც ადევნებდა თვალს და ნუ ეს დაძაბულობა და ეს კონკურენცია ჩემი აზრით ზრდის ჩემპიონატის ხარისხს ფეხბურთელების დონეს ლეგიონერები ძალიან კარგი ყავს ჩვენ პირადად გუნდში ბათუმსაც გორი არის ამით გამორჩეული და ესეც რა თქმა უნდა გვეხმარება რომ ჩვენც სათამაშო დონე ავიმაღლოთ და აქედან გამომდინარე რომ ფიქრობ რომ წინსვლა არის მაგრამ რა თქმა უნდა ჯერ კიდევ ბევრი არის გასაკეთებელი აი რატო გეკითხები ამას შენ წლების განმავლობაში არაერთ ევროპულ გუნდში გაქვს ნათამაშები და ევროპულ ქვეყანაში ზოგადად დიდი ხანი იყავი ყველაზე დიდ ხანს მოგიწია დანიაში ხო ყოფნა შენ იგივე ორხუში სილკებორგში და მოდი შენი ეს სეზონებიც მინდა გავიხსენო და უთხრა ჩვენს მაყურებელს და მსმენელს საინტერესო იქნება იმიტომ რომ კარგა ხანი არ მოგიწია შენ თბილისში საქართველოში თამაში და მე დაბრუნდი უკვე და დაბრუნდი კაპიტნის რანგში დინამოში და აი ის შედარებაა ის 5 წელი ორხუში იქა მე სილკებორგში იყო ასევე სლოვაკეთი პოლონეთი ლატვია
ai შედარება რო გააკეთო, ალალათ რო თქვა ასე, თუნდაც აი დაიწყო დანიის ჩემპიონატი, ხო? დანიის ჩემპიონატი რამდენად მაღლა დგას საქართველოს ჩემპიონატზე და ნუ პლუს მე უკვე სლოვაკეთსა და იმას ალკე გითხავ. ხო, დანიის ჩემპიონატი საბოლოო ჯამში როგორც აი ესე ვთქვა, როგორც არის შეფუთული და როგორც არის წარმოდგენილი, ხო, უცხო თვალისთვის და სხვა ევროპული გრანდებისთვის და სხვა ევროპული ქვეყნებისთვის ბევრად წინ დგას, იმიტომ რომ მათ აქვთ ინფრასტრუქტურა, აქვთ ეს გადაღება, ტელევიზია, ეს ყველაფერი გაშუქება, ხო, ძალიან წინ არიან ამ ხრივ და ფეხბურთელების დონეც ძალიან მაღალია, ისინი ძალიან ადრე ახერხებენ, რომ ჩვენთან თუ არიან ბიჭები, რომლებიც ახერხებენ, თითქოს ჩამოსათვლელი რომ ახერხებენ, რომ ადრე წავიდნენ თუნდაც გერმანიაში, ჰოლანდიაში და ასეთ ქვეყნებში, ხო, დანიდან უფრო მასიურად ხდება ეს ყველაფერი და აქედა გამომდინარე, რა თქმა უნდა, წინ არიან, მაგრამ დანიაში თამაშის დროს მომიწია მე გორის დილასთან შეხვედრა ევროტურნირებზე კონკრეტულ თამაშებში, შემდეგ იგივე წელს, შემდეგ წელს გორის დილა ისე ვოლბურგ შეხვდა და ორივე შემთხვევაში გორის დილამ გაიმარჯვა. Ну а ესე კონკრეტულად ერთი და ორი თამაში რო აიღო ქართულ გუნდს ყოველთვის შეუძლია ამ თამაშების მოგება, გამარჯვება და ასე შემდეგ, მაგრამ მასიურად რო ვისაუბროთ სრულიად ჩემპიონატებზე, ავიღოთ პირველიდან მე-12 ადგილამდე, ხო, 12 გუნდიანია თუ არ ვსვები, ხო, დანიის ჩემპიონატი, ხო, ამ ხრივ რა თქმა უნდა წინ არიან და სწორედ ამისთვის ჩვენ კიდევ ბევრად წინ უნდა გადავდგათ ნაბიჯები, რომ მალე დავეციოთ და შევამციროთ ეს სხვაობა ასეთ ქვეყნებთან, რომ შემდეგ უკვე ამბიცია გქონდეს კიდევ უფრო მეტისთვის. ანუ პოლონეზის მიცი რომ ალბათ იგივე აზრი იქნება, პოლონეთ კიდევ უფრო მაღლა დგას, მაგრამ აი სლოვაკეთზე და ლატვიაზე რა სიტყვა ამ ჩემპიონატებზე? ჩვენ ჩემპიონატი ჩამოუვარდება ამ ტურნირებს? ლატვიას არანაირად არ ჩამოუვარდება, თითქმის იგივე სიტუაცია არის იქ რაც აქ და სლოვაკეთსაც შეეხება, ალბათ სლოვან ბრატისლავას გამოყოფა შეიძლება და სპარტაკ ტრნავა, სადაც მე ვიყავი, ძალიან ისტორიული გუნდი არის, ძალიან ძლიერი გუნდი არის, მაგრამ მათ ხშირად აქვთ ხოლმე პრობლემები და კრიზისი, მაგრამ სლოვან ბრატისლავა სტაბილური არის ძალიან, ახლა ქართველებიც არიან იქ, ძალიან წარმატებულად თამაშობენ და ალბათ ქართულმა ხალხმა უფრო კარგად გაიცნო ეს გუნდი, თუ რა შეუძლია მათ, არიან სტაბილურად ევროტურნირებზე სულ თამაშობენ და ძალიან ძლიერ ფეხბურთს აჩვენებენ. Ну ჟილინაც იყო ერთი პერიოდი გვახსოვს ლიგის ჯგუფში თამაშეს და სლოვაკურმა გუნდებმა ხდება ხოლმე, მაგრამ მოკლედ აი შენი გადასახედიდან რა არის საჭირო პირველ რიგში, რომ კიდე უფრო მოიმატო ჩემპიონატის დონე? გასაგებია ლეგიონერები, გასაგებია ეს ინფრასტრუქტურას, მაგრამ აი გაშუქების მხრივ, აი შეფუთვა რამდენად ჭირდება ეროვნულ ლიგას? ხო, ძალიან საჭირო არის რეალურად, რო ვთქვათ, ხო, ძალიან კარგი საყურებელი არის დინამოსზე ჩატარებული მატჩები, ბათუმი, გორი, ტორპედო, როდესაც სახში თამაშობენ, ხო, არის 4-5 გუნდი საბურთალო, ხანსა თამაშობს, ხანსა და ასე არიან ბევრი გუნდები და აი სტადიონი რო სათანადოდ გამოიყურება და ასე შემდეგ, ეს ძალიან ძალიან კარგად, ასე ვთქვათ, ძალიან კარგად გადმოსცემს, უკეთესად გადმოსცემს ფეხბურთელების შესაძლებლობებს, თუნდაც იმ აგენტებისთვის, სკაუტებისთვის, ვინც უყურებენ და აკვირდებიან თამაშებს ლაივში თუ შემდეგ უკვე ვიდეოებით და ინტერნეტით. გასაგებია, პირადად შენზე მინდა კიდევ ერთხელ კითხო, შენ 7 გოლი და 7 საგოლე გადაცემი დაასრულე უსვალოდ ჩემპიონატი ეროვნული ლიგაზე აქ საუბარი, პლუს რაღაცა ტრავმები ქონდა ცოტა გაგიცდა კიდეც და რამდენად კმაყოფილი ხარ შენი პირადად ასპარეზობით წლევანდელ სეზონში? ხო, ძალიან დიდი დრო გამოვტოვე, შეკრება ვერ გავიარე გუნდთან ერთად ტრავმის გამო, შემდეგ დაუბრუნდი ისევ ტრავმები და ძალიან გავწვალდი ამით და საბოლოო ჯამში რა თქმა უნდა დადებითია, მთავარი იყო ჩემთვის ამ გუნდთან ერთად ჩემპიონობა და შემდეგ უკვე ჩემპიონთა ლიგის საკვალიფიკაციოზე კარგი თამაში, ეს მოახერხე, შემდეგ რაც მოყვება ვნახავთ და საბოლოო ჯამში რა თქმა უნდა კარგად და პოზიტიურად გამახსენდება ეს წელი ყოველთვის, მაგრამ აი ეს ტრავმები რომ არა, სულ ფიქრობ რომ ბევრად მეტი შემეძლო, დავხმარებოდი გუნდს ბევრად მეტად პირადად ჩემთვისაც, მაგრამ ну, როცა გუნდი ჩემპიონი ხდება და წარმატებას აღწევს, მაშინ ყველაფერი მეორე პლანზე გადადის. ანუ ეხა აბსოლუტურად გამოჯამრთელებული ხარ, შეგიძლია უკვე ამის თქმა? კი, ანუ არანაირ მიკროტრავმები არაფერი არ არის. არანაირ მიკროტრავმები, ხო, ეხლა დასვენება გვაქვს 2 კვირა, შემდეგ უკვე დავიწყებ მომზადებას შეკრებისთვის და იმედი მაქვს, რომ ყველაფერი კარგად იქნება. აი შეკრება ახსენე შენ, როგორც ვიცი ცოტა ხანი დაისვენებ თქვენ და მე რა იქნება ინდივიდუალური შეკრება, ალბათ გუნდი შეიკრიბება და პლუს ამას
იგეგმება როგორც ვიცი თურქეთში, ხო, ისე შეკრება და იქ რამდენიმე ამხანაგური მატჩი ჩატარდება. თურქეთში კი თამაშები ბევრ კარგუნთან დაგეგმილია, არის დნიპრო, არის ლუდოგორეცი, არის შახტარ დონეცკი, არის აპირებენ ლეგიასთან, არის რედ სტარი, ცვენაზოს და ნახოთ, ძალიან კარგი და საინტერესო თამაშები უნდა გამოვიდეს. Da, უეცდებით რომ ეს თამაშები გამოვიყენოთ იმისთვის, ეს ჩვენთვის იქნება ძალიან კარგი პრაქტიკა თუ რას უნდა ველოდეთ ჩემპიონთა ლიგის შესარჩევზე და ზაფხულის პერიოდისთვის, ასევე ჩემპიონატისთვის ძალიან კარგად მოგვამზადებს და უეცდებით რომ მაქსიმალურად გამოვიყენოთ ეს პერიოდი ჩვენთვის. ხო, აიცი რატო მანამდე ხა ეროვნული ლიგა დაიწყება ახალი სეზონი, ხო, თებერვლის ბოლოდან როგორც ვიცით და ანუ კარგად გახურებული იქნება ესე რომ ვთქვათ გუნდი უკვე ჩემპიონთა ლიგის საკვალიფიკაციო ეტაპის ცოტა შორი აიქამდე საუბარი, მაგრამ სხვადასხვა გუნდის პრეზიდენტმა რომან ფიფიამ იქვე ინტერვიუში განაცხადა მოედანზე, როცა დინამო ჩემპიონობა მოიპოვა, რა ივეცდებით, რომ გაუძლიერდეთ გუნდს ყველანაირად ხელი შეუწყოთ, რომ ჩემპიონთა ლიგაზე ღირსეულად წარმოადგინოთ. აი, რამდენად საჭიროა, როგორ ფიქრობ, დამატება ლეგიონერების იქნება თუ რა არის საჭირო იმისთვის, რომ დინამომ ეხა თუნდაც რამოდენიმე ეტაპის გავლა შეძლოს და თუ დაუშვათ ღმერთმა ახასთან მე გამოვარდა, რომ კონფერენს ლიგაზე ან ევროპის ლიგაზე გადაინაცვლოს. ხო, რა თქმა უნდა, ანუ თუნდაც ლეგიონერის, თუნდაც საქართველოში ძალიან ბევრი კარგი ქართველი ფეხბურთელი არის და დინამო შეუძლია გაძლიერება, ეს იმიტომ არ ვამბობ, რომ რაღაც ვიღაც ყოფილი არ ვარ ან რაღაც ასეთი, მაგრამ ყოველთვის კონკურენცია საჭიროა, ხო? კონკურენცია საჭიროა, გაძლიერება ყოველთვის არის საჭირო და ანუ ყველას უნდა გქონდეს იმის ამბიცია, რომ კონკურენტუნარიანები უნდა ვიყოთ და უნდა შევძლოთ, რომ აი ეს კონკურენციაშიც ჩვენი თავი უკეთესად წარმოვაჩინოთ და ეს რა თქმა უნდა საბოლოო ჯამში გუნდს გააძლიერებს და მიიყვანს იმ დონეზე, სადაც გვინდა რომ მივიდეთ. და ბოლოსკენ ვერ გაგიშვებ ისე მიმდინარე მუნდიალზე რო არ დაგისვა რამოდენიმე შეკითხვა, ალბათ ადევნო ფუნებრივია შენ სოფლიოს ჩემპიონას თვალყურს უკვე გადამწყვეტ ეტაპზე შევიდა აღნიშნული ტურნირი და საინტერესო გახდა. კი, ბევრი საინტერესო წყვილია, გუშინ ბრაზილიელებმა იცეკვეს პირდაპირ თქვა მოედანზე სამბა და ისე მოუგე სამხრეთ კორეის ნაკრებს. ვინ არის შენი ფავორიტი და როგორ შეაფასებ ამ სოფლიოს ჩემპიონატს? Ну, ბავშვობიდან ყოველთვის ესპანური ფეხბურთი მიყვარდა და ესპანურ ფეხბურთს გულშემატკივრობდი, მაგრამ წელს სოფლიოს დაწყების წინ აღნიშნე, რომ ბრაზილია იმდენად ძლიერი იყო, რომ ბრაზილია, ჩემი აზრით ბრაზილია გახდებოდა ჩემპიონი. რა თქმა უნდა, არის სიმპათიები მესის მიმართ, რონალდოს მიმართ, იმდენად ნაკრებზე არა, რამდენადაც ამ ორ ფეხბურთელზე, ხო, რა თქმა უნდა. მაგრამ ჩემი აზრით ბრაზილიამ გუშინაც ძალიან კარგად დაჩვენა თუ როგორი ფეხბურთის თამაში შეუძლია. სამხრეთ კორეა შეიძლება არ არის იმ დონის ნაკრები, როგორც სხვები და მოწინააღმდეგე არ იყო სათანადო დონეზე, მაგრამ მაინც ვთვლი, რომ ბრაზილია მოახერხებს წელს მოგებას. მიუხედავად იმისა, რომ შემდეგ ტურ, შემდეგ ანუ მეოთხე ფინალში საკმაოდ ძლიერი ხორვატია და მერე თუ ყველაფერი ისე წავიდა, შეიძლება არგენტინა წავდეს. მაინც მიუხედავად ამისა, ბრაზილია მაინც მიგაჩნია ნომერ პირველ ფავორიტად, ხო, ამ გადასახედიდან. აი საფრანგეთს როგორ შეაფასებდო კილიან მბაპეს საოცარ პერფორმანსს? მბაპე ფორმაშია, ნაკრებისთვის სულ სხვანაირად გამოიყურება ხოლმე, გუნდში ძალიან ძლიერია რა თქმა უნდა, მაგრამ ნაკრებში კიდე უფრო რაღაცას ამატებს და რაღაც ახალს ძენს თავის ფეხბურთს და უკვე 9 გოლის გატანა მოახერხა რაღაც 7-8 თამაში, ეს საოცრება არა და საფრანგეთიც რა თქმა უნდა ფავორიტი არის და ალბათ საფრანგეთიც აჩვენებს იმას, რომ ის მითი და ის დაამარცხა, რომ მუნდიალის გამარჯვებულები შემდეგ სოფლიოზე ძალიან ცუდად გამოიყურებოდნენ და საფრანგეთი აჩვენებს, რომ მე მგონი აპირებს, რომ გამოიმეოროს 2018 წელს საფრანგეთი, რომელიც დავით ინგლისს დაუპირისპირდება, ხო, სამ დღეში მეოთხე ფინალში. ეს ძალიან საინტერესო და ორივე ქვეყნისთვის ძალიან ესე პირადული და ძალიან მნიშვნელოვანი არის. არ უყვართ ერთმანეთს ბილადრო თქვა ფრანგებს და ინგლისელებს? ძალიან რბილად ნათქვამია ეგ. მიუხედავად ამისა, ამ წყულში მაინც ფავორიტად ფრანგები მიგაჩნია შენ? კი, ჩემთვის ხო ფრანგები არიან, ალბათ ანუ ამ ხრიდან, ამ წყვილებიდან საფრანგეთი გავა ალბათ და ჩემს აზრით ბრაზილია საფრანგეთი იქნება ფინალში. და ვფიქრობ, რომ მაინც ამ მუნდიალმა უკვე გაამართლა და ეხა დაიწყო ნამდვილი მსოფლიო ჩემპიონატი, ხო, ვიდრე ეს გუნდში რაღაც სენსაციები და რაღაც მოულოდნელობები იყო. ხო, იყო, კი, რაღაცეები იყო, მაგრამ აი ეს როდესაც უკვე წაგების უფლება არ გაქვს და ერთი გოლი მე ფერცულს, ხო, აი ბრაზილიამ ძალიან კარგი ფეხბურთი აჩვენა და სამხრეთ კორეამაც ეს გოლები ალბათ იმიტომ გაუშვა უფრო, რომ გაიხსნა თვითონაც სადა რომ შეეტია და აქედან გამომდინარე მოხდა ეს ყველაფერი და ეს ფეხბურთს ორმხრივი შეტევები და ორმხრივად ორივე გუნდი რომ მოგება სტილობს, ბევრად საინტერესოს ხდის საყურებლად.
Rătcam unda, n-a xot hai rogor ganu întârde băm. Sopliu campion a zemovlele, martlat să interesează de cât am tot etap zis. Auzi da, pirul verișii rătcam unda, gisurăp tot cu un tipilisis dinamos zoga dat. Armat e băs, n-a opierșe crebăs, se xanet. Argdasu e nebăs așa tot cu da. Tauit aot, tauit imediro, dinamo eurotul unii repzis tauisit cu asit cu sucre. Mama val sezon și da, cartul bulșematiu reps araert, camarjubas da gahare băs mă uitan. Stii din madloba.